გსურთ სამი მარტისთვის ბარათის ნაცვლად სხვა რამ დაამზადოთ? დაგეხმარებით. მოვიმარჯვოთ სასურველი ფერები და შევუდგეთ მუშაობას. რადგანაც ეს ერთგვარი ტლარძები არის ძალიან ცოტა, ამიტომ ამ ორ ვარდისფერს ერთმანეთში შევურევ იმისთვის, რომ ჩვენი ფიგურა უფრო დიდი იყოს. დროა დავანაცებროთ, რა ზომის იქნება თავი, ტანი, ხელები, ფეხები და ყურები. პირველ რიგში ვაკეთებთ ტანს. დავამზადოთ თავიც და შემდეგ ტანს გავუკეთოთ ასეთი გამონაზარდი იმისთვის, რომ თავი არ მოცროს. ზედ კარგად დავამაგროთ და შემდეგ მისი გვერდები ნემსით შევალამაზოთ. დამიჯერეთ, ასე უფრო მყარი იქნება. გავაკეთოთ ფეხებიც. ალბათ უკვე მიხდით, რასაც ვაკეთებ. ჩვენს ბაჭიას ფეხებზე გავუკეთოთ მსგავსი ძირები. ბარემ გავუკეთოთ მეორე ფეხიც და შემდეგ ნემსით შევალამაზოთ. გამოვუხოთ თითები. ესეც ასე. ბარემ გავუკეთოთ ხელებიც, იგივე პრინციპით. ხელებსეც ისე უნდა გამოვუყოთ თითები ნემსებით, როგორც ფეხებზე. ახლა კი გავაკეთოთ გუდი თეთრისა და ვარდისფერის ერთმანეთში შერევით. შეგიძლიათ ისიც შეალამაზოთ ნემსის მეშვეობით. ახლა კი ავიღოთ წითელი და ასეთი ბიჭკის ფორმის გამოსახულებით გავუკეთოთ ცვირი. მოვიმარჯვოთ ისევ ნემსი. ახლა კი ოდნავ ღრმულები გავაკეთოთ თვალების ადგილას და შიგ ჩავსვათ თვალები. ის ხათა გვჩენია გავუკეთოთ ყურები. მისი მდგომარეობა კი შეგიძლიათ თავად აირჩიოთ. ან დაბლად აწეული, ან მაღლა აწეული. მე ავარჩევ ცალს აწეულს, ცალს კი ოდნავ დახრილს. ჩვენი ფიგურა თითქმის მზადაა. უკვე კარგად გამოიყურება. დროა ცოტა გავაფორმოთ. მემბანი მოუხდა, ხო? ახლა კი წითელი და თეთრი ერთმანეთში შევურიოთ და მივაკროთ მუცელზე. შეგიძლიათ კუცეც დაამატოთ კიდევ რაღაც დეტალები და ამის შემდეგ განვაგრძელოთ მუშაობა. მაგალითად, დავამატოთ ბაფთა. რადგანაც დედის დღისთვის ვამზადებთ, მაშინ დავამატოთ ყვავილები. ასეთი მწვანე ჯოხების დამზადების შემდეგ დაამზადეთ ხუთი ან ექვსი პატარა ბურთულა, ერთმანეთზე დაამაგრეთ და შუაში ჩასვით ყვითელი ბურთულა. ეს ყვავილი უკვე შეგიძლიათ დაამაგროთ მწვანე ჯოხზე. ამ პრინციპით ვამზადებთ დანარჩენებსაც. შეგიძლიათ ფიგურას ცოტა წერტილები დაამატოთ, ხოლო შემდეგ დააჭერინოთ ყვავილები. შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ჩვენი ბაჭია მზადა. მაგრამ მოდით კიდევ ერთი დეტალი დავამატოთ. კისერზე გავუკეთოთ ესეთი ლენტი, ხოლო შემდეგ დავამაგროთ ბაფთა. ბაფთაზე კი თეთრი გული. ასე აბრიალებს თვალებს ჩემი ბაჭია. ახლა კი ის გადაგვჩენია გავუკეთოთ წვერები პლასტმასით. აუცილებელი არაა, მაგრამ ვფიქრობ უკეთესი იქნება. სულ ეს იყო. გამოვიდა ასეთი საყვარელი საჩუქარი ჩვენი დედიკოებისთვის. მეორე დღეს ის გამხმარი დაგხვდებათ, მაგრამ იგი ისევ ისეთივე რბილი იქნება.
ზუსტად ისეთი მოძრავი, როგორც ვიდეოშია. რასიც ბეთ, ცუდი არაა, ხო?